ჩვენ კულტურის მინისტრს ასევე ვკითხეთ მისი მოსაზრება სამინისტროების გაერთიანება შერწყმასთან დაკავშირებით და დაკარგავენ თუ არა კულტურის სამინისტროში დასაქმებული ადამიანების სამუშაოს მინისტრის განცხადებით შემცირებები იქნება, თუმცა მინისტრი ასევე ხაზგასმით აცხადებს, რომ არც ერთი პროფესიონალი კადრი სამინისტროს არ დატოვებს. სპორტის და კულტურის სამინისტროების შერწყმის შედეგად ჩვენ კულტურის და სპორტის დარგობრივ მიმართულებას პრაქტიკულად სრულად ვინარჩუნებთ და ეს ბუნებრივია ოპტიმიზაცია და შეეხება სწორედ ადმინისტრაციულ ხარჯებს და ბუნებრივია გარკვეული შემცირება სწორედ ადმინისტრაციულ ნაწილში იგეგმება თუ რა დოზით და რა რაოდენობით ამაზე ჩვენ შევძლებთ ვისაუბროთ მაშინ როდესაც უკვე საბოლოო სტრუქტურა